ახლა პირდაპირ ეთერში საფრანგეთიდან შემოგვერთება ვიცე-პრემიერი, სპორტისა და კულტურის მინისტრი თეა წულუკიანი და მასთან საუბარი მინდა დავიწყო პრემიერ კობახიძის განცხადებით და ოლივერ ვარჰეის წერილით. ხალბატონ თეა, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი და გამონახეთ, რომ მინდა პირველ რიგში ვისაუბროთ პრემიერ-მინისტრის განცხადებაზე. ოლივერ ვარჰეიმ დაადასტურა, რომ პრემიერს ესაუბრა და რომ ის იყო არის ავტორი და რაც მთავარია ფიცოს საკითხთან დაკავშირებით, თუმცა სხვა კონტექსტშიო მან განმარტა. მოდით პირველ რიგში შევაფასოთ ეს სიტუაცია, რამდენად შეიძლება იყოს გაუგებრობა, როგორც ამას ვარჰეი ამბობს, როდესაც ახსენებს ფიცოს ყვლელობის მცდელობას. მოგესალმებით. პირველ რიგში ერთი ფრაზით გამოეხმაურები და მადლობას ვეტყვი ყველა იმ ადამიანს, საჯარო მოხელეს, ბატონ მინისტრს და ყველას აბსოლუტურად, ვინც იმუშავა სააკაშვილის საქმეზე და დაამტკიცა სტრასბურგის სასამართლოში ის, რომ სააკაშვილის არც ერთი უფლება საქართველოს სახელმწიფოს ხელით არ დარღვეულა. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის განცხადებას, აქ პირველ რიგში ის უნდა ითქვას, რომ რა თქმა უნდა მისასალმებელია კომისრის ბატონ ვარჰეის საპასუხო განცხადება და განმარტება, იმიტომ რომ ჩვენც და მთელ საზოგადოებას გვქონდა მოლოდინი, რომ ნათელი მოეფინებოდა თვითონ სიტყვების ავტორის მიერ ამ ყოველივეს. რა თქმა უნდა, ვერ გამორიცხავთ, რომ ეს იყო, ასე ვთქვათ, არარაიმე ტიპის განზრახვა მუქარასთან დაკავშირებით, არამედ ქართულად რომ ვიტყვით ხოლმე, სიტყვის მასალად, გამაფრთხილებელი ფორმით გაკეთებული და მაგალითად მოყვანილი, როგორც ამას თავად კომისარი ამტკიცებს თავის განცხადებაში. მაგრამ რაც არ უნდა ყოფილიყო მოტივი თუ კონტექსტი, რა კონტექსტშიც ბატონმა კომისარმა ეს ბრძანა და ეს ის კომისარია, რომელიც ძალიან ხშირად საქართველოს დახმარებია ევროკავშირის სტრუქტურებში, ხელშემწყობი პოზიცია ჰქონია, რაც არ უნდა ყოფილიყო კონტექსტი, ნებისმიერ შემთხვევაში და ვერავინ იტყვის საწინააღმდეგოც, ეს აღიქმება ნამდვილად მუქარად მას მიერ, ვინც ამას ისმენს. რაც შეეხება თვითონ პოლარიზაციას, ჩვენ ბევრჯერ ვთქვით და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სწორედ ასეთი კანონის უქონლობა იწვევს ჩვენს ქვეყანაში, მე არ ვიცი როგორ არის ეს სხვაგან, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში ნამდვილად ასეთი რეგლამენტაციის და რეგულაციის და კანონების უქონლობა იწვევს დეპოლარიზაციას და შემდეგ ამ დეპოლარიზაციის გადაზრდას რადიკალიზმში. ამიტომ ეს ქართული კანონი გამჭვირვალობის შესახებ ხელშეგვიწყობს, ყველა პრობლემას ვერ გადაჭრის, მაგრამ მნიშვნელოვნად ხელშეგვიწყობს, რომ როგორმე სიტუაცია დამშვიდებისკენ წავიდეს. რა თქმა უნდა, ვნებათ აღელვები კიდევ იქნება ვეტოს გადალახვის პროცესში და ეს ნამდვილად გადაილახება, მაგრამ დროთა განმავლობაში ეს კანონი ხელშეუწყობს მდგომარეობის დამშვიდებას. მამაში ხმარდვარ დარწმუნდა. ეცით, აი სწორედ პრემიერ-მინისტრის განცხადებიდან ჩვენ შევიტყვით, რომ ევროკომისართან საუბრისას ჩამოთვლილი იყო მთელი რიგი ზომები, რომლებიც შეიძლება გაატაროს ევროკავშირმა სანქციების სახით, ასე ვთქვათ, ჭყალებში ვამბობ ამ სიტყვას, იმ შემთხვევაში თუ კი ვეტოს დაძლევს საქართველოს პარლამენტი. რა შეიძლება იყოს ეს ზომები, შეეხება თუ არა კანდიდატის სტატუსს ან ვიზა ლიბერალიზაციას წინასწარ, როგორი მოლოდინი შეიძლება იყოს და საერთოდ როგორ ფასდება თქვენი მხრიდან ის, რომ ასეთ ტიპის, ასე ვთქვათ, პერსპექტივას გვიშლის ევროკომისარი? რა თქმა უნდა, ყველანაირი შეფასება, მაგალითად ისეთი რბილი შეფასება, როგორიც არის წინასწარი შეტყობინება, რომ აი თუ კანონი იქნება მიღებული, წინასწარ გატყობინებთ, რომ არ არის გამორიცხული, რომ ესა თუ ის საპასუხო უარყოფითი გადაწყვეტილება იქნეს საქართველოსთან მიმართებაში მიღებული, ან შეიძლება ეს უფრო მწვავედ დავახასიათოთ და წინასწარი შეტყობინება კი არ იყოს, არამედ იყოს გაფრთხილება, ანუ არ ესიც მუქარა. რა სიტყვაც არ უნდა დავარქვათ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა ჩვენ გვესმის და ვათვიცნობიერებთ, რომ
როგორც ევროკავშირის სტრუქტურების, ასევე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების ზოგიერთი წარმომადგენლის, არაერთი წარმომადგენლის მხრიდან არის ამაზე საუბარი. რა თქმა უნდა, ჩვენ ადეკვატურად აღვიქვამთ ამას, სულაც არ გგონია რომ ვინმე ან განზრახი იტყუება, ან უნდა ჩვენი შეშინება, მაგრამ აქ საუბარი არის იმაზე, რომ ხელისუფლებამ სხვადასხვა სიკეთეებს შორის სამწუხაროდ უწევს ეს ხელისუფლებას, რომ ეს გააკეთოს, არჩევანი უნდა გააკეთდეს. მე არ დაგიმალავთ და გეტყვით, რომ არ მგონია, ვიცნობ რა ევროსტრუქტურებს, რომ საქართველოს ისეთი სადამსჯელო ღონისძიება ჩატარდეს, რომ ანუ ვიზო რეჟიმი დადგეს ეჭქვეშ, ან არ გაიხსნას მოლაპარაკებები. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს უკმაყოფილება სახეზეა, რა თქმა უნდა, ტოტალური შეტევა სახეზე, რომ ეს კანონი როგორმე არ შევიდეს ზალაში და ვეტო არ გადაილახოს, მაგრამ ჩვენთვის უფრო დიდი სიკეთე, ჩვენს ქვეყანაში სტაბილურობა, ჩვენი ქვეყნის გაძლიერება და როგორმე ისეთ საშინელებების აცილება თავიდან მთავარი მიზანი, როგორიც არის საომარი დესტაბილიზაცია. როცა ასეთი არჩევანის წინაშე დგახარ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვირჩევნია, რომ მივიღოთ ის ქართული კანონი, რომელიც სხვათაშორის იმ ქვეყანაში, სადაც ახლა მე ვარ და მადლობას გიხდით ამ ჩართვისთვის, საფრანგეთში ეს კანონი უკვე რეალობად იქცა და პოლიტიკურ ჯგუფებს შორის მიმდინარეობს საუბარი იმაზე, რომ სხვადასხვა მუხლი კიდევ მეტად დაიხვეწოს და იყოს უფრო დაბალი. ჩვენ თვალს ვადევნებდით დებატებს სენატში და აი განსაკუთრებულად უცნაურად გამოიყურებოდა ეს კრიტიკა საქართველოს მიმართ იმ არგუმენტების ფონზე, რაზეც საუბრობდნენ ფრანგი სენატორები, რომ მეგობრები ყოველთვის მეგობრულად არ იქცევიან, რომ გამჭვირვალობა დღეს არის მთავარი გამოწვევა მთელ მსოფლიოში და ასე შემდეგ. ახლა ყველა განცხადებას ნამდვილად ვერ მოვიყვათ, მაგრამ საერთო პათოსი ჩვენმა მაყურებელმაც ნახა, ხო? აი მაინც ეს ორმაგ სტანდარტად შეიძლება შეფასდეს ის, თუ როგორი მიდგომა აქვს ევროპას საკუთარ ქვეყანაში, აი ევროკავშირის სივრცეში გამჭვირვალობის მიმართ და როგორია დამოკიდებულება მაგალითად ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში? ორმაგი სტანდარტი შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ამას დავარქვათ, ან ვთქვათ კიდევ სხვანაირადაც, რომ გავიხსენოთ მაგალითისთვის ის, რომ საერთაშორისო სამართალში არსებობს ასეთი ცნება ius cogens ნორმები. ეს ის ნორმებია, რომელიც იმპერატიული ნორმებია და მათი დარღვევა არც კი არის დაშვებული. ასეთი ერთ-ერთი ნორმა სახელმწიფოების თანასწორობის პრინციპი, თუმცა სამწუხაროდ ეს ნორმა ხშირად ფეხქვეშ არის ხოლმე გათელილი და ისეთ პოლიტიკურ საერთაშორისო პოლიტიკასთან გვაქვს ხოლმე პატარა ქვეყნებს საქმე, როგორიც არის მაგალითად ის, რაც ეპატიება დიდს, არ ეპატიება პატარას, ის, რაც შესაძლებელია და ნებადართულია დიდისთვის, აკრძალულია პატარისათვის და ასე შემდეგ. მოკლედ რომ თქვა, უსამართლო საერთაშორისო პოლიტიკა და საერთაშორისო პრაქტიკა საქართველოში, რა თქმა უნდა, არის საზოგადოების ერთი ნაწილი, რომელიც გვაკრიტიკებს და ფიქრობს, რომ ვინ ხარ განა ამისთან ასეთი პატარა ქვეყანა, რომ ბედავხ მის ამოღებას, მაგრამ ჩვენი ხელისუფლება ვართ, რომელმაც ხმა მოიღო, რომელმაც კი ბატონო ასევე თუ გაბედა და ხმა მოიღო და გაბედა ხმის ამოღება, იმიტომ რომ გაცილებით უფრო დიდი საფრთხები დააჭდება ჩვენს ქვეყანას და დააჭდებოდა თავს, თუ კი ხმას არ ამოვიღებით, თორემ მერწმუნეთ არავისთვის სასიამოვნო არ არის იმის ღია საუბარი თუ სატელეფონო საუბრისას ვინ ვის რა უთხრა. მაგრამ როდესაც უკვე არ გიტოვებენ არჩევანს და ერთ სასწორის ერთ პინაზე და შენი სამშობლო ხალხის გადარჩენა, რომელიც მართლაც ძალიან პატარა ქვეყნის შვილია, მრავალჭირ გამოვლილი ქვეყანა და შეიძლება მიმდინარე ოკუპაციის ვითარება კიდევ უფრო გართულდეს, ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ვერ დაუშვებთ იმას, რომ მეორე მხარეს გადაიხაროს სასწორი, ანუ არარსებული სიკეთეების მხარეს. დღეს ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ შევინარჩუნოთ მშვიდობა, თავიდან ავიცილოთ ყველანაირი ტურბულენტობა, მათ შორის პოლიტიკური, ანუ რევოლუცია, რომელსაც აუცილებლად მოყვება სისხლის ზღვრა, და მივიდეთ მშვიდობიანად არჩევნებამდე და არჩევნების შემდგომ პერიოდი, ანუ წლის ბოლო ასევე გავიაროთ მშვიდობით. ამაზე უფრო დიდი მიზანი
არგვაქვს და დარწმუნებული ვარ, არც ჩვენს ერთს უფრო დიდი მიზანი არ აქვს და ვერ ექნება. დიახ. თქვენ ახსენეთ არაერთი საფრთხე, როდესაც საუბრობდით, თუმცა კრიტიკაც არის საკმაოდ მძაფრი. მძაფრი არის სხვადასხვა მხრიდან, მათ შორის ბრიუსელიდან, ვაშინგტონიდან და ასე შემდეგ. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში: რა დაარწმუნებს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, რომ ერთის მხრივ ეს კანონი არის საჭირო და მეორეს მხრივ არ არსებობს ის საფრთხეები, რომელზეც ისინი ლაპარაკობენ, მათ შორის არასამთავრობოთა სტიგმატიზაცია, მათი გაქრობა ქართული ველიდან და ოპოზიციური აზრის შეზღუდვა? აი, ჩემს წინ იუსტიციის მინისტრმა ისაუბრა კანონის განხორციელებაზე. რა თქმა უნდა, იუსტიციის სამინისტრო ყველაფერს გააკეთებს, რომ ეს კანონი ძალაში შევა თუ არა. შესაბამისი კანონქვემდებარე აქტები იქნეს მიღებული, შესაბამისი ადმინისტრაციული პრაქტიკა და პრაქტიკები დაინერგოს იმისთვის, რომ კანონმა ის შედეგი მოიტანოს და იმ დოზით მოიტანოს, რა დოზითაც კანონმდებელმა ის ჩაიფიქრა და არა უმეტეს. და როდესაც ამ კანონის განხორციელება იქნება სახეზე, მე დარწმუნებული ვარ, რომ პირველ რიგში სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციები დაინახავენ, რომ არავითარი საფრთხე მათ საქმიანობას არ ემუქრება და ვერ დაემუქრება, იმიტომ რომ ეს არ არის კანონის მიზანი. ასე არ ჩაუფიქრია ეს კანონის პროექტი, ამ კანონის პროექტი კანონმდებელს. და რაც მთავარია, კანონი, რომელიც გადალახავს რამდენიმე დღეში ვეტოს, არ გამოიწვევს განხორციელების პროცესში, ანუ პრაქტიკაში, იუსტიციის სამინისტროს მხრიდან რაიმე ექსცესს, იმიტომ რომ ამის არანაირი სამართლებრივი საფუძველი კანონში ჩადებული არ არის. ის არის ძალიან მკაფიო ჩარჩო, არ ტოვებს ბუნდოვანებას არც ერთი ჩინოვნიკისთვის, რომ ჩინოვნიკმა თავისებურად მოთარგმნოს ან გაიგოს ესა თუ ის სიტყვან ფორმულირება ამ კანონში. შესაბამისად, მარტივი მკაფიოდ ჩამოყალიბებული საკანონმდებლო ნორმებია, რომელიც ექსცესებს პრაქტიკაში ფიქრობ არ და ვერ მოიტანს. აი, ამის ფონზე მე ვფიქრობ, რომ სიტუაცია შემდეგ ნელ-ნელა დაწყნარდება და ჩვენს მეგობრებთან, პარტნიორებთან ჩვენ შევძლებთ ურთიერთობების მშვიდობიან პირობებში განახლებას და რაც გადასასინჯია, გადასინჯვას და რა თქმა უნდა გაგრძელებას იმ გზის, რომელიც არის განუხრელად პრიორიტეტი ჩვენი მთავრობისა და ხალხისთვის, ეს გახლავთ ევროპული გზა. სიტუაციის დაწყნარება ახსენეთ, თუმცა ახლა ეს ყველაფერი ქარიშხალს უფრო გავს. როდის წარმოგიდგენიათ, რომ ეს ტურბულენტობა გაქრება რავადაში? ქარიშხალს იმიტომ გავს, რომ ამ ქარიშხალს სულ უბერავს ყველა დაწყებული იმ ადამიანით, ვისაც ევალება ქარიშხლის ჩაქრობა და ეს უწერია კონსტიტუციაში. ეს გახლავთ საქართველოს პრეზიდენტი, მას პირდაპირ უწერია კონსტიტუციაში, რომ ქვეყანაში თუ ქარიშხალი დაინახე ან ქარიშხლის ნიშნები შენიშნეო, მაშინვე გამოიყვანე, რაც კი რამ გაქვს რესურსიო და ეს ქარიშხალი ან აღკვეთე, სანამ ქარიშხლად ჩამოყალიბდება პირველივე სიოს ეტაპზე, ან და ქარიშხალს შეებრძოლე, რომ არ დააზიანო სახელმწიფო. შესაბამისად, როდესაც კონსტიტუციური ვალდებულების მიღმა ის, ვინც უნდა იყოს დამამშვიდებელი, ქარიშხალს აღვივებს და ცეცხლს ასხამს ნავს, რა თქმა უნდა, არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ქვეყანაში ქარიშხლის განცდაა. თუმცა ეს ქარიშხალი ნამდვილად ჩაწყნარდება და ჩვენ გადავალთ იმ ეტაპზე, როდესაც ამ ბრძოლიდან თვითონ სახელმწიფო გამოვა უფრო ძლიერი და მინდა დესტრუქციული პოლიტიკური დაჯგუფებების საწყენად თქვა, რომ მათი გეგმების საწინააღმდეგო დამბრძოლიდან ქართული ოცნება პოლიტიკურად ასჯერ უფრო გაძლიერებული გამოვა. თქვენ აღნიშნეთ, რომ იმყოფებით საფრანგეთში და ჩვენი საუბრის დასასრულს ვისარგებლებთ შემთხვევით და კითხავთ, როგორ წარიმართა საუბარი ფრანგულ მხარესთან ლევილის სასაფლაოს მოვლაპატრონობის შესახებ. ვიცით, რომ ეს იყო მსჯელობის თემა. დიახ, ჩვენ ხვალ ხსნით ლევილში ქართულ ფესტივალს, სადაც 700-ზე მეტი სპორტსმენი და ხელოვანი მიიღებს საქართველოსთან მონაწილეობას და რაოდენ საპატიო და სასიხარულოა, რომ მაგალითისთვის ხვალ ჩვენი მსოფლიო დედოფალი ჭადრაკის ნონა გაფრინდაშვილი ლევილის მამულში რამდენიმე დაფაზე პარალელურად ითამაშებს ჭადრაკს და ძალიან ბევრი ქართველი ხელოვანი გამოვა და აჩვენა
ჩვენებს თავის ხელოვნებას იქნება ეს ქართული თეატრი, მრავალხმიანი სიმღერა თუ ტრადიციული ქორეოგრაფია. მანამდე კი დღეს მე მქონდა შეხვედრა ბატონ ბრევთან, რომელიც არის ერთის მხრივ ლევილის როგორც მუნიციპალიტეტის მერი და ასევე ლევილისა და სხვა მიმდებარე მეზობელი ქალაქების აგლომერაციის, ანუ გაერთიანების პრეზიდენტი. ჩვენი საზოგადოებისთვის დარწმუნებული ვარ, უცნობია ნაწილისთვის და საინტერესოა ყველასთვის, რომ ქართული სასაფლაო ლევილის არ ეკუთვნის სახელმწიფოს. ის არ არის მამულის ნაწილი, რომელიც ჩვენი საკუთრებაა. ის არის მამულისგან მოშორებით და ეკუთვნის მერიას. შესაბამისად, ძალიან ბევრი საფლავი, დაახლოებით 80 არის უმძიმეს მდგომარეობაში, როგორც მერმა ბრძანა. მას აქვს ვალდებულება, რომ რაიმე ღონეს მიმართოს და ეძებს შთამომავლებს. უმეტეს შემთხვევაში ეს საფლავები უკვე შეიძლება ჩაითვალოს, რომ უპატრონოა მისი თქმით, მაგრამ ჩვენ შევთავაზეთ დახმარება, რომ ვიმუშაოთ თანამშრომლობის ტექსტზე, გაიწეროს უფლებამოვალეობები და ეს უფლებამოვალეობები გავინაწილოთ, იმიტომ რომ ალბათ არავის წარმოუდგენია საქართველოში, რომ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ მერიის ვალდებულებაა და მიხედოს თავად, იმიტომ რომ ამით შეიძლება ისეთი დიდი წინაპრების საფლავები დაუკარგოთ 50 და 100 წლის პერსპექტივაში, რომლის დაკარგვაც უბრალოდ დანაშაული იქნება. ამიტომ მე მას შევთავაზე დახმარება, რაც მან ძალიან დიდი სიხარულით მიიღო. დახმარება პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ ჩვენც ჩავერთოთ შთამომავლების ძებნაში და თუ აღმოჩნდა, რომ შთამომავალი არ დარჩა, გარდაცვლის ასეთ შემთხვევაში მერმა მოგცეს უფლება, რომელიც დღეს ჩვენ არ გვაქვს, რომ ჩვენ მივხედოთ ამ საფლავებს, რომელზეც ხშირ შემთხვევაში წარწერებიც კი უკვე იშლება და შეიძლება რამდენიმე ათეული წლის მერე, როდესაც მერიც შეიცვლება, ჩვენს ქვეყანაშიც გარკვეული განვითარებები იქნება, ერთმა მხარემ მეორეს უთხრას, რომ აქ შენი წინაპარი საერთოდაც არ ყოფილა დამარხულიო. ამიტომ ჩვენ ვართ გზაგასაყარზე და დარწმუნებული ვარ, რომ სასაფლაოზეც ჩვენ კარგად ვითანამშრომლებთ. მე მინდა ყველა იმ მამული შვილს, ანუ ჩვენი ქვეყნის შვილს, ვინც საფრანგეთში და მეზობელ ქვეყნებში ცხოვრობს ან დროებით ბრძანდება, ვუთხრა, რომ 8 შაბათკვირის განმავლობაში ჩვენ ქართულ ფესტივალს უმასპინძლებთ ლევილში 14 ივლისამდე უკვე ხვალიდან და ეს იქნება პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოს სახელმწიფო ასე მასშტაბურად მამულში იზეიმებს 26 მაისს, ანუ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს. ყველას მინდა ეს ფესტივალი წინასწარ მივულოცო და რასაკვირველია, ჩვენ ხვალ უკვე გადმოვცემთ ინფორმაციას, რომელიც ვიზუალურად დაგვანახებს, თუ რაოდენ დიდი სიხარულით და ღირსეულად გაიხსნება ლევილის მამულში ეს მასშტაბური ფესტივალი, მიძღვნილი ქართული სპორტისა და ქართული კულტურისადმი. მადლობა. თეა წულუკიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.